Mucha nachevara. Ერთხელ ცოლ-ქმარმა ქოცნით ლობიო მოხარშა და აღმოჩნდა, რომ მარილი არ ჰქონდათ. ქმარი ქალაქში წავიდა მუჭა ნახევარი მარილის საყიდლად. გზად ყანაში მთესველს პური დაეთესა და იძახდა ერთი ათასადო. მარილის მყიდველის მუჭა ნახევარი რომ მოესმა, გადმოუხტა და მიბეგვა. მერე გაკვირვებულს უთხრა: იმიტომ გცემე, რომ მე ვამბობდი ერთი ათასად და შენ კი მუჭა ნახევარიო. გააგრძელა კაცმა გზა და გაიძაფის ერთი ათასადო. ამ დროს მიცვალებულს მიასვენებდნენ. ჭირის უფლებს ეს რომ მოესმად, ეცნეს აცოდავს და კარგად მიტყიფეს. მაშ როგორ უნდა მეთქვაო? როგორ და უნდა მოსულიყავი, ქუდი მოგეხადა და გეთქვა? ღმერთსაც ხო რომ ეგამბავი პირველი და უკანასკნელი იყოს თქვენს ოჯახში, თქო. წამოვიდა მუჭა ნახევარა და ახლა მეხორწილეები შემოხვდა. მანაც ქუდი მოიხადა და დაუძახა: პირველი და უკანასკნელი ყოფილიყოსო. მაყრებმა ძვალრბილი გაუერთიანეს. ლასლასით გააგრძელა გზა მუჭა ნახევარამ და იმ დროს დაასჭექა ნეფეს გაუმარჯოსო მონადირემ ტრედებს რომ უმიზნებდა. ნადირი დაფრთხა და გაიფანტა. მონადირემ სროლაც კი ვერ მოასწრო. სამაგიეროდ მუჭა ნახევარა დაიჭირა და რაც სიგრძე ჰქონდა სიგანეთ გაუხადა. სახლამდე ძლივს მილასლას და დაუფიქრებელი მუჭა ნახევარა. ლობიოც გვერდზე დარჩა და მუჭა ნახევარი მარილი.